მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა შემოგთავაზოთ მაკიაჟი ვოისოვერით. Მოკლედ მაკიაჟის გაკეთებას ვიწყებ შრატით. Ეს არის Clarins-ის დამატებითი შრატი, ძალიან ინტენსიური დეტალირების ფუნქციით. Განსაკუთრებით მოგეწონებათ მათ, ვისაც გაქვთ მშრალი კანი, იმიტომ რომ მართლაც ძალიან ინტენსიურია. Შემდეგ მოდის კრემი, ეს არის Innis Free კრემი, რომელიც არის ორქიდეის ექსტრაქტით. Ძალიან რბილი, ძალიან ნაზი, მომენტალურად არბილებს კანს, ძალიან კვებავს და სხვადასხვაგვარად არაჩვეულებრივია როგორც პრაიმერი. Დღეს ეს კრემი პირველად გამოიყენა ჩემი მაკიაჟის გაკეთების, ასე ვთქვათ, ბაზად და მართლაც არაჩვეულებრივი გამოვიდა. Макияжის დაწყებისთანავე ყოველთვის ვიტანიანებ ტუჩებს. Ეს არის სტარტის ტუჩის ბალსამი, საკმაოდ ინტენსიური დეტალირების ფუნქცია აქვს. Გადავიდეთ კორექტორზე, ეს არის Pretty Vulgar-ის კორექტორი. Საკმაოდ თხელი კონსისტენცია აქვს, თუმცა მაკიაჟის ბაზად, თვალის ჩრდილების ბაზად არის სრულიად საკმარისი. Ახლა ვინაწილებ მთლიანად ზედა ქუთუთოზე და შემდეგ დავიტან თვალის ჩრდილს. Ეს კი არის წებოვანი ლენტი, რომელიც დამეხმარება, რომ ჩემი თვალის ჩრდილები გამოვიდეს ბევრად უფრო ეფექტური. Ეს ვიყენებ Studio Makeup-ის თვალის ჩრდილების პალიტრას, რომელიც არის საკმაოდ ნეიტრალურ ფერებში გადაწყვეტილი და პირველ რიგში ვიტან ძალიან ღია, ბაც იასამნის ფერს. Შემდეგ კი ასევე ღია და ძალიან ნაზი ვარდისფერი, რომელსაც ვიტან ზედა ქუთუთოზე და ძალიან კარგად ვშლი. Мესამე ფერი კი არის ყავისფერი. ყავისფერს შევეცდები, რომ მაქსიმალურად ოდნავ ჩავშალო, იმისათვის, რომ ზოლივით გაჰყვეს ჩემს თვალს, თუმცა თან იყოს ჩრდილის ეფექტი. Ანუ მინდა, რომ ლაინერივით გამოვიდეს, მაგრამ იყოს ოდნავ ჩაშლილი. იმედია, მიიხვდეთ, რასაც გულისხმობ. Წებოვანი ლენტი აღარ გჭირდება და გადავიდეთ ტონალურზე. Ეს არის Vichy's Derma Blend-ის ტონალური, რომელსაც აქვს საკმაოდ მაღალი დაფარვა. Დღეს გამოვიყენებ Mischa's ფუნჩს, სხვადასხვაგვარად პირველად ვიყენებ ამ ფუნჩს. Და ნახეთ, როგორი მაღალი დაფარვა აქვს Vichy's ტონალურს. სხვადასხვაგვარად ეს ტონალური განკუთვნილია ცხიმიანი და პრობლემური კანისთვის, მათთვის, ვისაც გაქვთ ლაქები, ასევე გამონაყარი, ყველაფერს ძალიან კარგად ფარავს, ჩემი აზრით არ არსებობს რაიმე პრობლემა, რასაც ეს ტონალური ვერ დაფარავს. Როგორც ნახეთ, პირველად ტონალური გადავინაწილე ფუნჩით და შემდეგ სპონჟით. Спонжит упро каргат нацелдеба, видре пунчит, тумца гайтвалицинет, რომ спонжи არის ძალიან არაეკონომიური. Да скорее ამიტომ ვიწყებ ხოლმე ჯერ ფუნჩით გადანაწილებას და შემდეგ спонжит. გადავიდეთ ისევ თვალებზე, ამჯერად შიდა კუთხეზე, სადაც დავიტან ღია ფერის თვალის ჩრდილს. და ახლა არის ლაინერის დროც. Лайнерс висвам თვალის შიდა კუთხეში, მინდა რომ თვალი ვიზუალურად უფრო გრძელი და ნუშისებრი გამოჩნდეს, ამიტომ ძალიან წვრილად გავიკეთებ შიდა კუთხეში ზოლს. Секретзе ვიკეთებ ძალიან წვრილ ზოლს და ბოლოში მაქსიმალურად გრძელს და ასევე წვრილს. გადავიდეთ კორექტორზე თვალის ქვემოთ, რომელიც უნდა დავიტანო, ეს არის Yves Saint Laurent-ის, გასაკუთრებით მომწონს ეს კორექტორი, იმიტომ რომ არ ჯდება ზოლებში და დღის განმავლობაში ძალიან კარგად გამოიყურება ჩემს თვალებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე მაქვს ძალიან ბევრი მიმიკური ნაოჭები თვალის გარშემო. კორექტორს ასევე ვისვამ ტუჩის ნაოჭზე და შუბლზე. Ახლა კი გადავიდეთ ფინიშ პაუდერზე. ეს არის Tony Moly-ის ფინიშ პაუდერი, რომელსაც ოთკუთხედი სპონჟით ვიტან თვალის ქვემოთ. ეს დააფიქსირებს ჩემს მაკიაჟს, ასევე დაეხმარება კანს, რომ არ გაჩნდეს ზოლები. გადავიდეთ რუჟზე, ეს არის Kylie-ის რუჟი, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი რუჟი. Და გარკვეულ ადგილებს
ჩავიცვენ, ასე ვთქვათ, რომ ვიზუალურად უფრო თხელი ნაკვთები გამომიჩნდეს. Ახლა ფუნჯით მოვიშორებ finish powders. Გადავიდეთ ცხვირის კორექციაზე. Პირველ რიგში ვიდან ცხვირის წვერზე, შემდეგ გვერდებზე. Ასევე შეგიძლიათ დაიტანოთ შუა ნაწილშიც, რომ ვიზუალურად უფრო აბრეხილი გამოჩნდეს თქვენი ცხვირი. Finish powders ასევე ვიტან რუყებზეც, იმისათვის, რომ ჩავარდნილი ნაწილები ბევრად უფრო გამოიკვეთოს და შემდეგ ზედმეტ მასას ასევე ფუნჯით ვიშორებ. Გადავიდეთ ისევ თვალებზე, ამჯერად ქვედა კუთხეზე. Ვიტან ვარდისფერ თვალის ჩრდილს იმ ფერს, რაც დავიტანე უკვე ზედა კუთხეზე. Ახლა მოვიდა ტუშის ჯერიც. Იყენებ Benefit Cosmetics-ის ტუშს, რომელსაც აქვს ძალიან წვრილი ფუნჯი, თუმცა ძალიან კარგად პრეხს წამწამებს. Დღეს გადავწყვიტე ქვედა კუთხეზე დავიტანო შავი ფანქარი, რაც მსგავს მაკიაჟს ძალიან უხდება, ვიზუალურად კიდევ უფრო ნუშისებრი და გრძელი თვალები გამოდის. Ახლა გადავიდეთ ტუჩებზე, პირველ რიგში ვიტან ფანქარს, ოდნავ ვწდები ტუჩის რეალურ კონტურს. Ეს არის ოფრეს ტუჩსაცხი, რომელიც თავიდან წავისვი, მაგრამ როგორც კი წავისვი, მივხვდი, რომ ეს ჩემი ფერი ნამდვილად არ იყო, ძალიან მუქი იყო და ჩემი ზრით დიდად არ მოუხდა მაკიაჟს, ამიტომ შემდეგ შევცვალე. Და ბოლოს არჩევანი გავაკეთე შედარებით უფრო არაპრეტენზიულ ფერზე. ჩემი ზრით ეს ფერი ბევრად უფრო მოუხდა მაკიაჟს. Გადავიდეთ ბლაშზე, ვიტან ძალიან ღია ნაზ ვარდისფერ ბლაშს. Ამ ბოლო დროს განსაკუთრებით შემიყვარდა ბლაში, ჩემი აზრით ნამდვილად უხდება მაკიაჟს, უფრო აცოცხლებს და უფრო ნაზს ხდის. რა თქმა უნდა, ბოლოს ჰაილაიტერი, ეს არის ოფრას ჰაილაიტერი. ამ შემთხვევაშიც გამიქცა ფოკუსი. Ვიტანთ წარბის ქვემოთ, ცხვირის წვერზე და რა თქმა უნდა ყურიმალებზე. Აი ესეთია ჩემი დღევანდელი მაკიაჟი. Თუ მოგეწანათ და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დროებით.